შენ თვითონ არ გჯერა საკუთარი თავის და ეძებ ადამიანს, რომელმა ადამიანმაც უნდა მოგცეს ყოველ დღე მოტივაცია, თუნდაც იმის, რომ შენ შეგიძლია, შენ შეძლებ, შენ აუცილებლად შეძლებ. უკვე წლებია ხარ მაგ ქაოსში, მაგ გაურკვევლობაში. იქნებ დროა ეხლა საკუთარ თავს დაუსვა კითხვა. იქნებ ჩემშია პრობლემა. იქნებ მე არ ვღებულობ სწორ გადაწყვეტილებებს. ეხლა ამ წუთას რა გადაწყვეტილებას ვღებულობ ხვალინდელი დღისთვის, შენი მომავლისთვის. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი ოცნება ავიხდინე და მე მოვხდი მარათონში, იმას არ ნიშნავს, რომ ოცნებები ამომეწურა. მიზანი დამელია. გაწერე, დაწერე. შენ ხელშია შენი სამყარო, შენი ცხოვრება, შენი დრო. 24 საათი როგორც ჩემთვის, ასევე არის შენთვის. ასე რომ არ გაჩერდე. და თუ მარტო ამ ყველაფერს ვერ შეძლებ, და არ შეგიძლია, მე ვიქნები შენი მენტორი და გეტყვი იმ დროს, იმ წამს, როცა ყველაზე ძალიან გჭირდება საკუთარი თავი. ასე რომ არ გაჩერდე, ბრძოლას აქვს აზრი. ჩავაჭირეთ.